სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის, ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით სათნოების სახლ-კათარზისში საქველმოქმედო საშობაო საღამო მათ ჩვენი თანადგომა სჭირდებათ გაიმართა. ღონისძიებას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისა და განათლებისა და კულტურის სამინისტროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ, რომლებმაც სათნოების სახლის ბენეფიციარებს, მათ შორის აფხაზეთიდან დევნილებს საჩუქრები გადასცეს. დღეს მოვედით, რომ მოვეფეროთ ჩვენს უფროს თაობას, ამ ადამიანებს, რომელთაც ძალიან ჭირდებათ ჩვენი თანადგომა, მიულოცოთ ახალი წელი შეძლების დაგვარად და მე მინდა უსურვო ყველაზე სანუკვარი ოცნების მათ თავიანთ მიწა-წყალზე საკუთარ სახლებში დაბრუნება, იყვნენ ჯანმრთელად და მხნედ და შემართებით. ჩვენ ყოველ წელს ტრადიციულად მოვდივართ ყველა დღესასწაულზე, ვულოცავთ ამ ხალხს. გვინდა ვუსურვოთ ყველაფერი კარგი. ძალიან უყვართ ბავშვებს მათთან მოსვლა, მათი მოფერება. ჩვენს პროექტს ქვია ჩვენც დავბერდებით. მათ ჩვენი თანადგომა სჭირდებათ. ყველაზე დიდ საქმეს ის ადამიანები აკეთებენ, ვინც ქველმოქმედებას ემსახურებიან და მე მინდა მადლობა გადავუხადო კათარზის მის ხელმძღვანელობას, რომლებიც ასე უანგაროდ ემსახურება ამ ხალხს. აქ ჩვენი აფხაზეთიდან დევნილი 40-ზე მეტი ბენეფიციარი დადის, რომლებიც ყოველ დღე არა მხოლოდ საზრდოს ღებულობენ, არამედ სულიერადაც მაღლდებიან. აფხაზეთის მოზარდებმა კათარზისის ბინადართათვის კონცერტი გამართეს. საქველმოქმედო საღამო პროექტის ჩვენც დავბერდებით ფარგლებში მოეწყო. პროექტის ორგანიზატორია აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროს სახელოვნებო განათლების განყოფილება, მხარდამჭერები კი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა, უმაღლესი საბჭო და საპატრიარქოს ახალგაზრდული ცენტრი. მე ქნას სულ მალე დაბრუნებული იყოს ეს ხალხი აფხაზეთში, თავიანთი მიწა-წყალზე. ეს იქნება ჩემთვის ყველაზე სასიამოვნო. ყოველთვის ვეუბნები აქ ჩვენს მდოლვილებს, როდის იქნება მეთქი, რომ მე სტუმრად მოვალ თქვენთან. ხო და ის ვიმღერებთ მეთქი. მყავს სიმღერის გუნდი, სპექტაკლებსაც ვდგამთ და ჩვენ მთელი სული და გულით ვერთობით ამით. ვერთობით ჩვენ და ვართობთ ჩვენს წენატოლებს. ძალიან მიყვარს კათარზისი. თითქმის დაარსების დღიდან აქ ვარ. ძალიან მიყვარს, როგორც ჩემი მშობლიური ოჯახი. ყველაფერში მეხმარებიან. ბავშვები რომ მოვიდნენ პატარა, ვაი რა ლამაზებია. ეგეთი ბავშვები არ ვნახია. მე მხატვარი კაცი ვარ და გაოცებული ვარ მაგათი სილამაზით, მაგრამ როგორ არ მომეწონება, მხიარულობ, მეც მონაწილეობში გამხნის კაცი და ძალიან გახარებული ვარ. ეშვიათად მქონია მე ესეთი სიხარულის დღე.